გზარომელიც პირაკედა პირიქეთახერსურეთს აერთიანებს საკავშირებს 70-იან წლებში 가ვიდა შემდეგ შატილამდე შატილიდან შემდეგ მუცონდე არდოტამდე 90-იან წლებში როდესაც უკვე საკავშირი და შვილი იყო და დუდაევის თავრობა იყო ჩეჩნეთში გამსახურდიაც თავრობა იყო საქართველოსში იე ამ დროს უკვე დაიწყო საუბარი იმ თემაზე რომ ეს გზა ამ ჩეჩნეთიდან შეერთებოდა საქართველოს და იმ პერიოდში ამბობდნენ რომ ნამდვილად ამოვიყო ჩეჩნეთის საავტონომიოზების ministrci იყო ჩამოსული ამ საკითხთან დაკავშირებით მაგრამ მე უკვე დაიწყო ჩეჩნეთის ომი აა და აი ეს გზა რომელიც რომელიც შენევლობაც მიდიოდა ჩეჩნეთიდან შატილის მიმართულებით შავი გზა გაჭრილი იყო უკვე და ომის პერიოდში დაიწყო ტოლილების მასიური შემოსლა შატელიდან საქართველოს მიმართულებით უამრავი ხალხი შემოდიოდა ომსკო მორდოვში დობიანი მოსახლეობა ძირითადად რომლებიც თავიანთი მანქანებით თუ ფეხით მოდიოდნენ შატილამდე, შატილში მათ ხდებოდა სხვა ტრანსპორტი და უკვე მოძრაობდნენ ხევსურეთის გავლით, ალბათ პანკისისკენ, ან თბილისისკენ, ან სხვა მიმართულებით. жайყო, გზა განვლადი იყო, შეიძლება ხიტები არ იყო, მაგრამ ეს ხდებოდა ზამთრის პერიოდი იყო, შემოდგომა ზამთარე წყალი იყო პატარა და აი წყალში წარგუნის დინარი არგუნში შეეძლო მანქანას იმ პერიოდში გასვლა. საზღრები უკვე გავლებული იყო რუსეფიისა და საქართველოს შორის და ე ჩვენი მესაზღურეები იდგნენ იქით რუსები მოგვენებით რუსემ აკეთ გადმოწია საზღვარი და შატილის ერთ-ერთი ტერიტორია ფიჭვნი დაიკავეს თვითონ ჩააყენეს თავიანთი მესაზღურეები და ამ შატილინებს აუკრძალეს იქით გადასვლა ზაგე ფიჭირო ვიყავით მაშინ სურელა ეგრე დაგავტყიებიეს რუსემ და კაცჩევე мараги квілі отхаби логіні іс ракуяну ти ва ма мараге пульсо quella садамтрут айе гере гма гмагушнес русеві бомбауд де шатильц ісєбі ісєсацодавай виквис кістебро მადიოდესაც გომურჩი ძინებდეს გომურჩი ისენიცაც დავიбыл აიეგეთი რუსები ვიდა ადგილო კარგი ჩვენი და ქინსტები საძღარი იყო შემდგომ ამაზე მივდიოდი თგზაფხულმე, მივდიოდი თმაისც სამჭიერ ოხჭიერე. საძოვარი უსქონისა გა თუ საძოვარი ციყუ. იდა თივა შეიქო ამზადებდით. აი არც ეკისტებდოდი ჩვენ ჩვენ გადავდიოდით მაგათ მედინა თუ და იქ ძო ჩვენ თანაც კომელი. თვარი და არის ძოდეს სანამ ის რუსები მამავიდეს. მე ეგენიც გამצאდდეს ამ ჩვენაც. თუ წებაკეთ იყო და ის ზვარი ქიცკი იყო ალაკოც ეძაღდეს. ინ ქიესტა ვიცა يق ალაკო მე ჩვენ გადაიძიეთ არ გშეშინოთ. აი რამდენი გაუშო ძროხებს და ვედეგიქ. აიvarphi ერთაშში. მე თან უკვე იწყება чеченეთი, იმისაკეთ იყო ხევსურების, მაგრამ ეს სისტემაც იწოდნენ, чеченემაც იწოდნენ, ხევსურემაც იწოდნენ და ამაზე არც დავაქონი არასოდეს და ყველა თავისადგილი თავისი मामული, ყველა მიცოდა. და ბოლომდე იქ ხევსურები იდგნენ, სანამ რუსები არ დაიკავებდნენ ამ ტერიტორიას. ეს როგორცან استراتეგიული თვალსაზრისით რუსებისთვის იყო ყველაზე ხელსაყრელი, გამოსადეგი და დაიკავეს ადგილი ხევსურები გამოყარეს იქედან აუგრძალეს პირუტყვის გარეკვაც, იმხარეს. აიმიტომ რომ იქედან კარგად ჩანს აა মেঘмахევის შეობაც შატილის ხეობაც და ის გზაც, ცენტრალური გზა. შემოსვლელიც და გამოსვლელიც. ეხლა თვითონ ხევსურები გამოთქომლე შატილის გამოთქომლე ძალიან დიდო კმო ყოფილებას კი ეს გწროწრეებს იყوامოზე საუბარი რომ აი ჩვენ ტერიტორია დაგვარცხა რუსეთმა და დღესაც ამობენ მაგაზე საუბრობენ მაგრამ ამაზე რო რაღაც სერიოზულად მსjelaდა მთავრობის ზონეზე დამდგარია რუსეთინ სხარესან საგარმიქია